Etero! Ule me kuqe pa marto s'lon këtë. Tu marto var. Qem të visar. Ჩვენ ის მაინც ვიცით, როგორია კაცის სიყვარული. ისიც გადაეცი გათხოვებას და ყლეს, რომ ბედნიერება მოქონდეს, ბევრი ქალი ევლიდა ბედნიერი. არა, შემომხედოს ერთი ვინ არის ბედნიერი. წლევანდელია. ცოტა ჩანთხეულია. ხანძარი არ გაჩნდეს. ეს კინაღა მოკვდე. დინარეში კინაღა ჩავარდე. Арнанов, იცი რა ლამაზი შაშვი დავინახე. სუნთქვა შემიკრა. გამახვიცა. გამომაცოცხლა. მოვეფერე. ისეთ შენი 48 წლის გარეშე. لازم ღირია. სიყვარულზე თავისუფლებას. იცი თერგლი რამდენი სილამაზეა. Harto minda beko. Imas vaketebde rats minda. Rogorc minda. Sadats minda. Nemkhol kanodi. Sitsots